ჩვენებში დასრულდა სამდღიანი საწვრთნელი სწავლება კალათბურთში. ადგილობრივ მოსწავლე ახალგაზრდებისთვის მადრიდის საკალათბურთო ცენტრის ახალგაზრდა მწვრთნელმა მარსელო ვილაბრან ანაბალონმა და პეტრე ბაგრატიონ გრუზინსკიმ ორმხრივად სასპორტო პროექტი განახორციელეს, რომლის ფარგლებშიც საწვრთნელი სწავლების კურსი გაიარა დაახლოებით 100-მდე მოზარდმა მათივე მწვრთნელის ჩართულობით. ყველა მათგანს გადაეცა სათანადო სერტიფიკატი. ადგილობრივი ხელისუფლების სახელით სამადლობელი სიგელები გადაეცათ სტუმარ მწვრთნელებსაც. ვარჩილელი მწვრთნელი და მუშაობა ესპანეთში, როგორც კი მომეცა საშუალება, არც დავფიქრებულ არ ისე ჩამოვედი აქ და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო კალათბურთის ახალი კულტურის გაცნობა. პირველი გაკვეთილის ჩატარებისთანავე ძალიან კმაყოფილი დარჩი ბავშვების ენერგიითა და მონდომებით. მინდა მადლობა გადავხად ორგანიზატორებს ასეთი კარგი კემპისთვის, პეტრეს ოჯახს ვუხდი მადლობას ამ შესაძლებლობისთვის, ასევე ყველა ბავშვს ვუხდი მადლობას, ვინც მონაწილეობას იღებს ამ კემპში. ასეთი მაღალი კლასის მწვრთნელი რო ჩამოდის საქართველოში, ზოგადად დიდი ზეიმია. ამ ჩამოსვლამ დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ბავშვებზე, დიდი მოტივაცია მისცა, რომ გააგრძელონ ვარჯიში, უფრო იშრომონ და თავის დასახულ მიზნებს მიაღწიონ. იმედი მაქვს, კიდე არაერთხელ მოეწყოს მსგავსი ღონისძიებები საქართველოში, კასპში. მინდა ასევე დიდი მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც რამენაირი წვლილი შეიტანა ამ ღონისძიების ჩატარებაში. 13 წლის განმავლობაში გავიარე ძალიან ბევრი ისეთი ვარჩები, რომელიც ბევრმა არჩეს და ძალიან საჭიროა რომ გამოვიყენოთ და ვფიქრობ ძალიან კარგია, როდესაც ასატარებენ კემპებს და სრულ მექნება რომ უფრო ხშირად ჩატარდეს ასეთი კემპები, თან უცხოელ ხალხთან რომ გამოცდილებას იღებ, ეს უფრო მეც ნიშნავს, ვიდრე შენი ქვეყნის წარმომადგენელთან. სხვა ქვეყნის თამაშის სტილს ცნობი და კარგი არის ეს მომავალთაობის. ძალიან კარგია და ვფიქრობ, რომ ყოველ წელს რო ჩატარდეს ესე, მეტად განვითარდება და ბავშვებს უფრო მეტი სტიმული მოეცემათ ყველაფრისთვის. ღონისძიებას ესწრებოდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და შიდა ქართლის კალათბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. მათ მსგავსი ღონისძიებების მნიშვნელობაზე და მომავალ გეგმებზე ისაუბრეს. ბადრი ბაგრატიონ გრუსინსკის დახმარებით კასპში სტუმრად ყავს ესპანეთიდან ჩამოსული მწვრთნელი, რომელიც მასტერ კლასებს უტარებს ჩვენ ახალგაზრდებს, კალათბურთელებს, ასევე მწვრთნელს. დღეს მოხდა ჩვენი სპორტსმენების ბავშვებზე სიგელების გადაცემა, დაჯილდოვება. რა თქმა უნდა, გადავეცით ჩვენი მადლობის სიგელი ბატონ ბადრის, მის კალათბურთელ ვაჟიშვილს, მარსელოს მწვრთნელს და აგრეთვე მივიღეთ საჩუქრებიც მარსელოსგან. ესპანეთი ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა კალათბურთში ევროპაში, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, მისი წარმომადგენელიც მითუმეტეს მადრიდიდან, მისი კემპი ძალიან მნიშვნელოვანია მითუმეტეს ჩვენი რეგიონისათვის და მითუმეტეს კასპისათვის. რადგან როგორი ინფორმაციაც მაქვს, კასპს აქვს სურვილი ალბათ დიდ კალათბურთში პირველი ნაბიჯები გადადგას ამ ქალაქმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ როგორ გითხარით, შიდა ქართლში გორში გვაქვს ივერიონი, არის ივერიონი, რომელიც ერთ-ერთი დამფუძნებელი ვარ მეც, რომელიც სუპერლიგაში თამაშობ, ამან გააცოცხლა აბსოლუტურად სულ სხვა მხრიდან დაგვანა ხვა კესპორტი, რომელიც ყოველთვის არსებობდა და ყოველთვის იყო ჩვენს რეგიონში. ამიტომ დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ყველას დიდი მადლობა. იმედია ახლა როგორც გაჟღერდა, იქნება წვრთნელების გადამზადების პროცესი ესპანეთში, იქნება ბავშვების ასაკობრივი ჯგუფების, წარმატებული ბავშვების გადამზადება, ორი დამკვირვებელი კემპები ესპანეთში, მადრიდში, არამარტო კასპიდან, გორიდან, ხაშურიდან და ასე შემდეგ. ეს კიდევ ერთხელ ვიდახე, რომ ეს არის პოპულარიზაციის და პროფესიული ნამაჯების კიდევ ერთხელ გაზრდის ყველაზე დიდ საშუალებას. შეგახსენებთ, რომ ესპანურ-ქართული კემპი ბადრი ბაგრატიონ გრუზინსკის შიდა ქართლის კალათბურთის ფედერაციის და ადგილობრივი ხელისუფლების ხელშეწყობით ჩატარდა.